დღეს ჩემს მეუღლეს უნდა გავუკეთო ბანანიტო და ერთად დავიწყოთ იქამდე. არ დაგავიწყდეთ, გამოგვიწეროთ და მივყვეთ ყველა ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო აი კონტენტი გელოდებათ. ეხლა პირველ რიგში ეს ფაფახი უნდა მოვაშოროთ. უი. დიდი თავი აქვს. შემდეგ ეტაპზე უნდა გადავუხვიოთ თავი. ბანანიტო. განგსტერიტო. რეპერინო. ბანანიტო კაი ბიჭი. კაი ბიჭებს ვუხსნიდი. რას ნიშნავს ხო და იმის მერე დაიზეპირა. ეხლა რამენაირად ეს ფიგურა უნდა გავაკეთო თავზე და ვფიქრობ, რომ მომე შიგნით აი ესე დავომაგრო და ცარბები და ცაღლები. ჰა? და ცხარლები. ჰა? ცარბები, ცარბები. მჰმ. ძაღლი, ძაღლი, ძღარბი. ზღარბი. მე არ იცი შენ რა ელოდება. იყოს ამდენი ლაიქი. ესეთი ხელოვნური კანი მაქვს და გადასვლა უნდა გავაკეთოთ. საქმს გონია რომ ვწუწუნებ ხოლმე, მაგრამ ძალიან მიყვარს ეს საქმე. რა თქმა უნდა, დამღლელია, რა თქმა უნდა, რთულია, მაგრამ ამ საქმეზე მეტად მეიქაფი გრიმები, მგონი რომ ცხოვრებაში არაფერი არ მყარებია. შეღებვის დრო დადგა. ესეთი ყვითელი იქნება ჩემი ბანანიტო. უბრალოდ წვერიანი ბანანიტო გამოდის. რაღაცა ვერ გამოდის ეს ბანანიტო ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ეხლა ბანანიტოს ესეთი კუნწი გავუკეთოთ. იმიტომ რომ რაღაცა ვერ ჯდება და ეცა ამა აი ასე. ბანანიტო. დავასრულეთ ჩვენი ბანანიტო. ბანდიტო ბანანიტო. ჩემი შექმნილი ბანანიტო გარლომი. ჩემი შექმნილი გრიმების იდეალური ნამუშევარი არ არის, მაგრამ მომწონს. მოკლედ, ძალიან მაგარი სერიები გელოდებათ წინ. კიდევ არ დაგავიწყდეთ, გამოგვიწეროთ, რომ არ გამოგრჩეთ ვიდეოები და შეგვიფასეთ. შენ რა სიტყვი? შენაც სიტყვი. არა, მე გკითხე, შენ რა სიტყვი? შენ? მოგეწონა? რა სიტყვი?